Sagamam shudobis es aris kurieri 6 saatze akhalambebs tamta gazashvili gagatsnobt. Am tsutebshi opozitsiuri partiis tsavrobi da liderebi konsultatsiebistvis ikrebebian sastumro redisoshi shekhodras arasamtorobos sektoris tsarmomadgelebi da media menedjerebits estrebian. Ganxilus mtavari tema sasamartlos gadasqvatileba da Nika Gvaramias dakaveba. Monatsileebis ganxadebit imsheleben mtavari arxis dampuznoblis gatavisuplebis gzebze. Khatuna Gagnidze guertdeba pirdapir etershi khatuna vin monatsileobs shekhodrashe da kidev rasatsxadeben monatsileebi. Tamta tavdapirvalad geitqvit rom es shekhvedra daorganizda mas shemdeg rats Nika Gvaramias mimart gamamtqunebeli ganachani gamotsxada da mas sapatimro sasheli ganesazgvra rats miugebelia opozitsiuri spektris im natsilistvis romelits akhla shekhvedras shekhvedristvis emzadeba matan ertat shekhvedrashi monatsileobes miigeben arasamtvarobos sektori aseve sazogadoobis tsaromadgenlebi mat choris media menedjerebi isini pikroben rom Nika Gvaramias mimart gamotsxadebuli ganachani aris politikurad motivi Rebuli, Mati Saupres, Garko Gzebze, Merat Esahebat, Nika Gvaramias, Gata Usuplevis, Miznistvis, Oposiuri, Partijevis, Arumat Genlebis, Nazili, Pikropsom, Politikuri Brzolis, Mtavari, Ierahi, Undaihos, Kuchis, Saprotestu, Akcie. Arar Sebops, Brzola, Kuchis Gareshe. Mets Armomit Genia Brzola. Parlamentci, Kibatono, Magram Cota Uprotulieri, Vidriaris. Da kuchashi. Argamodian adamianebi, are ari problema imito rom akats aris chemi azret kven citrome boikotis momkhrevi qavi upirvelesi ert-erti upirvelesi, magram ar daiqires. Ert droulat unda mimdianebodes brzola kuchashi da parlamentshi. Ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და აუცილებელია პოლიტიკური რეაქცია და პოლიტიკური პასუხი. Ჩვენ დღეს ვიკრიბებით იმისთვის რომ ამ კრიზისიდან რაც ქართულ მოოცნებამ შექმნა როგორ უნდა გამოვიდეთ და კოორდინაციაში ვიყოთ ერთმანეთთან. ყველა საშუალება, ყველა ტრიბუნა, ყველა მექანიზმი უნდა გამოვიყენოთ წინააღმდეგობისთვის. Თუ რა უნდა იყოს, ჩვენ მოუწოდებთ ადამიანებს წინააღმდეგობისთვის. Ხადია რომ ესეთი ტიპის ნაბიჯი ვერ ჩაივლის შედეგების გარეშე და ამაზე მეტყველებს უკვე უცხოელი პოლიტიკოსების გამოხმაურებები ამაზე მეტყველებს აცთავარია ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი მთავარი პარტნიორის განცხადება შესაბამისად ჩვენი შეხვედრის მიზანიც ეს არის რომ ადამიანებისაც გვინდა ამ ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაცია ვინც ზრუნავთ ევროპულ მომავალზე შევიკრიბებით ვიმსჯელებთ Dreunda შეხვედრაზე, რომელიც ცოტახანში დაიწყება, შეკრებლები იმსჯელებენ Nika Gvaramias გათავისუფლების სამართლებრივ გზებზეც. Იქნება თუ არა ერთობლივ მიმართვა საქართველოს პრეზიდენტისადმი Nika Gvaramias შეწყალების თხოვნით, ეს ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული გადაწყვეტილებები შეხვედრის დასრულების შემდეგ ერთობლივ ბრიფინგზე გახდება ცნობილი. Adlaba ეს ხათუნა გაგნიძე იყო. Nika Gvaramias დაპატიმრების შესახებ განცხადებას არცელებს ამერიკის საელჩო. დღევანდელი სასამართლო გადაწყვეტილება Gvaramias იაშვილის და დამენია საქმეებზე ეჩქვეს აყენებს საქართველოს ერთგულებას კანონის უზენაესობისადმი და უფრო მეტად წარმოაჩენს საქართველოში დამოუკიდებელი მიუკერძოებელი სასამართლო სისტემის არსებობის ფუნდამენტურ მნიშვნელობას. Თავიდანვე ამ საქმემ წარმოშვა კითხვები დროის გარემოებასა და ბრალდებებთან დაკავშირებით. Შერჩევითი გამოძიებისა და სისხლის სამართლებრივი დევნის შემოშფოთებელი პრაქტიკა მიმართული ამჟამინდელი მთავრობის ოპოზიციაში მყოფი პირების მიმართ ზირს უთხრის საზოგადოების უნდობას პოლიციის, პროკურატურის, სასამართლოებისა და თვითმთავრობის მიმართ. Განსაკუთრებით ამ დროს, როდესაც საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გაღრმავების უპრეცედენტო შესაძლებლობა აქვს. Სისხლის სამართლებრივი დევნის პოლიტიზირებულად აღქმაც კი ზიანის მომტანია. Ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე პოზიცია, რომ ჯანსაღი დემოკრატია სასამართლო დამოუკიდებლობის უზრუნველყოფასა და მედიის თავისუფლების დაცვაზე არის დამოკიდებული სწორედ ამიტომ. Მუდმივად მოვუწოდებდით მთავრობას არსებითი რეფორმების განხორციელებისაკენ ამ ფუნდამენტური დემოკრატიული პრინციპების დასაცავად, ვკითხულობთ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Მესმის რომ ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია. Მე ვერ გავაკეთებ კომენტარს საქმის შინაარსზე, თუმცა მან ბევრი კითხვა წარმოშვა. Ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ნდობა სასამართლოს მიმართ და ეს ნდობა რომ გაჩნდეს, აუცილებელია ისინი იყვნენ დარწმუნებული, რომ გადაწყვეტილება იყო დამოუკიდებელი. Თუნდაც არ ხმა რომ ეს იყო შერჩევითი მოქმედებს საზოგადოების ნდობაზე.
Critica s-a retașat pe băcartul ăsta, martorul gundinic a gvara mi-a sac mi-a martorul brivnațul zemiutit, a psa ambopstrom canonist din așa cvala tana sore de sasa martorul ze politicul i gavlina gamuric hulia, umbrale sub bis deputat de maupa suhes, i ca gvara mi-a șesat gloșeț ale bis inițiativa sac. Coveli gahma uregului, alat sasat sasa martorul procesis șemdec, opoziția da. Media sau propria ragaț ganstepse. Mere agmoșta, irul stavi orze, ziko ganstaro, i hura voda i mis camero, i kismo da criticul azri, a se șemde, da rosa sa mărtlo i u canonu, da se șemde. Ceavi de Strasburg și izganace, romul, zeamui de na cartul ma sa sa mărtlo, da agmoșin da ros Strasburg i sa sa mărtlo srula, de tanhme voda im ganace. Ax nica gora mi sa sa advocatul se mișe sa zle blubar zem, cum organul e psiga sa ci urones, gadat fotile va sa sa martlo si de Strasburg și zga sa ci uron și în gom și tot. Naho, ce stale varis, prezidentis, discreția de misi sakmia, funcția nica gora mi a ramdenat at mei maxo sa am proces am de, tuito n-am bocaru, arcir de pe salon e zura bișul și ce stale pe de, a hoce eu rot fotul dans fotul za catel de mara. Nu, prezidentis. Armi Marton, prezident, da, principiul și martalița, am șem tuha și guaram mi-a poziția, sunt ziar, remitoro, teli misi, șem bok medevan, teli misi gundi, sunt lanțgal, da, gineda, prezident Zurabișus, da, ehla, șeț hale bazorul Marton, albat, memihti. Misiu Herhuloba, tu însă chideri tu ambo, este al prezidentului Zgati Sadhuati, tu însă am goniaro, prezident, i svinț, arguers, Uclebeps, Isuits, Clebis Gaulba și Chadioda, alții se danașa ulu, sunt unul dintre concretul, i se pune pe biaris, m-a văzut pe domnul Sagașul Sumat. Asta te-a dat în șețcale, pe ce mi s-a zis, arar istorie. Chiar în acolo s-a argat guaxos, Europa s-a dat mai sub plevote, s-a arteșul s-a samotus, gata scotile va, ta ahlo e vitorit slis țin, romelice coru s-a vorbit s-a cmestan dacă au șire vidă, romelice s-a adgina, rom, cartul m-a usat giule va, sconda, stori s-a marfliend de obiecturi gata scotile va, mire buli. Ima s-a dat ca o șire vitor, rustau e oricum dat mitat se buli, batom guara mi-a stat, mi-a stat în zahărăs. Eha ucre, cartul m-a usat giule va, smier, Adgindă is rom, masta mistanam zahodeps, condat mitacebuli, tanhebi, da samagierot, es tanhebi, arșediu, da biugeci, mizezit, rom, titrozor, ustaviu, sarfunda, finanțul, șesadzlebul. Is rom, saubari, matim hridan, șesadzlebai, fost secretul de bun politic, demnaze, upearis, miugebeli, maciori, cioeni partneri, bistuisaz de sarteșoriso, instituție bistuisaz, mașilor de sats, practicul la sarteșoriso, sa samatlom, am radicalul opoziția asta, am media sa șoale pe Sfințan Bogdaru, canonier al Claude Rustavios, ca da stes sa vizito barati, romlita dat ginda, romisini are canonier al Claude am media sa șoale pe Kiberhalvaši Rustavioris tu izaralis anezgaurebas sitkhovs telekompanijas mplobelis sasamartlos akhali sarchelit mimartavs. Man dghevedel gadatsqvadelabaze gantskhadeba gaavrtsala kiberhalvaši shefasebit sasamartlom daadastura rom arxs mizan mimartula dazaralebnen. Amis motivi ki mimdinare samartlebrebi davada telekompanijas kanonieri mplobelisatvis dabrunebis molodini iqo. Surs გამოვეხმაუროთ თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ დღეს გამოტანილ გადაწყვეტილებას ტელეკომპანია რუსთავიორისთვის მრავალ მილიონიანი ზიანის მიყენებასთან დაკავშირებულ სისხლის სამართლის საქმეზე. Დღევანდელი გადაწყვეტილებით დადასტურდა მარტივი სამართლებრივი ჭეშმარიტება, რომ კომპანია ინტერმედიასთან გარიგების დადების გზით რუსთავიორის ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიანმა ტელეკომპანიის მაშინდელი არაკანონიერი მფლობელების თანხმობით რუსთავიორს განზრახ 6.7 მილიონი ლარის ოდენობის ფინანსური ზიანი მიაყენა. Აღნიშნული ზიანი ახლაც მძიმე ტვირთა დაწევს რუსთავიორს, რომელიც ქართული და სტრასბურგის სასამართლოების გადაწყვეტილებებით 2019 წელს კანონიერ მფლობელს დაუბრუნდა. რუსთავიორისთვის ზიანის მიყენების მოტივი გახდათ ის გარემოება, რომ ტელეკომპანიის მაშინდელი არაკანონიერი მფლობელებისა და გენერალური დირექტორის საფუძვლიანი ვარაუდით რუსთავიორი კანონიერ მფლობელს უსათუოდ დამიბრუნდებოდა. მათ თავად იცოდნენ, რომ ტელეკომპანიის შენარჩუნების არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდათ, რაც საბოლოოდ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომაც დაადასტურა. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია ის გარემოება, რომ ტელეკომპანიისთვის ზიანის მიყენება გაგრძელდა მას შემდეგაც, რაც სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს უზენაესი სასამართლოს შესაბამისი გადაწყვეტილების აღსრულება დროებით შეაჩერა. ეს ნიშნავს, რომ ნიკა
Guaramian Borota di Sargebla, Strasburg, Sasa Martos Mir, Shepardebuli, Droebiti Zomit, Misi Gamok Enebit, Telecompania Zdamat Ebit, Ramdenime Milioni Laris Odenobis Ziani Miakena, Rat Strasburg, Sasa Martos Mimart, Udieri Damok Idebulebis, Capio Gamovlineba. Mulți odată dăm neșelub, strulat, anezgaurând telecompaniei Swissmic în ebuli mraval milioane ani ziani. Am miznit, sisclis amartlis ganeceni sapudzelze. Tau cu un eblipț arvat gen sacala cosarcels sa samartluși. Să tehnicii datova sabati bronica gvara mea sa advocat ma Dimitri Sadzaglișulis ganz hadevit tavat patem restui sa samartlu gadec gadeleba mulludneli ar opila man ganeceni politikur devne ciapasam. Tavari arhiz dampuznabeli metormete penitenciur dața sa bulebăși muatauses. Icam de sa samartlu darbași veda agaves nika gvara mea samic li da ikusituit patem roba miesaja. Vrali eheba period srodisacis telekompania Rustavioris generaluri directori iho. Isam sa hura obri upleba mosilabis borotat gamukanebis or epizocic nes. Dam da șavet sa obaria Porsche sa da 6 milioane 700 de lari gaplangus epizodze. Haze minda ca usua, imas rom, es arhopila moulotneli mistuis, da es principii vicodi cam de vidre ganaceni gamut schadeva, da intro nica elo de bodat, dar omas carga da us cazre buli, tu rogore xevian, criticul televiziei bis directoreps, im, cuernepsi, saites miguacanep, samsuharot, biznia Ioanișvili, schadeie harcimis iluzia, rauxrom, Hualdazek sa apelacio sa samartlo gama martlebel gadeckotilebas miigebs, is darcnumebulia rom rogorc dapatimrebis, ise gatavisulebis gadeckotilebas ikneba politikuri gadeckotileba. Procuratura Nica Guaramia zbrali 2020 წლის სექტემბერში წაუყენა მას ბრალი ედებოდა სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის კუთვნილი დიდი ოდენობით ქონებრივი უფლების მართლ საწინააღმდეგო გაფლანგვის კომერციული მოსყიდვის ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადების და გამოყენების და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის და სამეწარმე ორგანიზაციაში უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე. Კახაბერ დამენია ზბრალი ედებოდა რუსთავიორის კუთვნილი დიდი ოდენობით ქონებრივი უფლების მართლ საწინააღმდეგო გაფლანგვის ფაქტზე ზურაბიაშვილს კი ედავებოდნენ კომერციული მოსყიდვას და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადებას. Შეგიძლიათ მოისმინოთ რა გადაწყვიტა მოსამართლემ და რა განაცხადა მას ხდომათა დარბაზში წარდგენილ ბრალდებებთან დაკავშირებით. Zurabiashvili წარდგენილ ბრალდებაში გამართლდეს. Კახაბერ დამენიას მიმართ წარდგენილი ბრალდება დაკვალიფიცირდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით და ძირითადი საჯელის სახე და ზომად განსაზღვროს ჯარიმა 50000 ლარის ოდენობით. Ნიკა გვარამია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლის მეორე ნაწილის ბექვე პუნქტით. Საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მესამე ნაწილით და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 195 მუხლის მესამე ნაწილის გექვე პუნქტით წარდგენილი ბრალდების ნაწილში გამართლდეს. Ნიკა გვარამიას მიმართ წარდგენილი ბრალდება ქმედება გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის ა და დ და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტებით დაკვალიფიცირდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით. Ნიკა გვარამია ძირითადი სასჯელის სახე და ზომად განსაზღვროს ჯარიმა 50000 ლარის ოდენობით სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის ეგრეთ წოდებული ავტომანქანის ეპიზოდი ძირითადი სასჯელის სახე და ზომად განსაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ოდენობით და ნიკა გვარამია დაუყოვნებლივ დაკავებული იქნა სასამართლოს ხომის დარბაზში. Მიუხედავად იმისა, რომ ასე დამიჭირა, გადამიკვალიფიცირა მოხლი და უფრო მსუბუქ მოხლზე გადამიყვანა, ანუ მხოლოდ ჯარიმა, ბუნებრივია მაინც არ ვეთანხმებით, გავასაჩივრებთ, იმიტომ რომ არ მიმაჩნია, რომ საერთოდ რაიმე ასე ბრალეული ქმედება ჩავიდინე და თავისთავად არ ვეთანხმები ამას. Სასამართლოს გადაწყვეტილებას ორივე მხარე გაასაჩურებს. Სააპელაციო სასამართლოს მიმართავს პროკურატურას. გავრცელებული განცხადების თანახმად, საგამოძიებო უწყება არ იზიარებს გადაწყვეტილების იმ ნაწილს, სადაც მუხლები გადაკვალიფიცირდა ან ბრალდებულები გამართლდნენ. გავრცელებული განცხადების თანახმად, რუსთავიორისათვის 6.773.509 ლარი ზიანის მიღების ფაქტზე სასამართლომ გაიზიარა მტკიცებულებები, თუმცა სასამართლო არ დაეთანხმა ბრალდების ხარის შეფასებას ჩადენილი დანაშაულის სამართლებრივ კვალიფიკაციაში. Ris gamoz bralebulis kmedeba dakvalifitsirda same tsarme organizatsiashi uplebamosilebis borotat gamoqenebat.
გვარამიას ამ ნაწილში 50.000 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს. Იგივე მუხლით გადაკვალიფიცირდა პორშეს ეპიზოდიც. Ამ სამი წარმე ორგანიზაციაში უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზემა 3 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. Სასამართლოს გადაწყვეტილებით ნიკა გვარამია გამართლდა ყველა სხვა წარდგენილ ბრალდებაში. Прокуратура გაასაჩურებს კახაბერ დამენიას და ზურაბ ბიაშვილის მიმართ მიღებულ გადაწყვეტილებებს. Ვაგრძელებთ ბრძოლას უფრო მეტად ვიდრე აქამდე, ამ შინაარსის განცხადება გააკეთეს მთავარი არხის ჟურნალისტებმა. Კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილის გიორგი გაბუნიას განცხადებით, მისთვის სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა. Მიზეზი გვაქვს იმისთვის, რომ ვიბრძოლოთ ბოლომდე თავისუფლებისთვის, როგორც ყოველთვის არა მარტო ნიკას თავისუფლებისთვის, ამჯერად სახელმწიფო მას ექნა, ასე მოინდომა ქართულმა ოცნებამ და ნიკა გვარამია გახადა სწორედ ქვეყნის თავისუფლების კიდევ ერთ სიმბოლოდ. ეს ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება და არ იქნება მარტივი. არ იქნება ეს მარტივი, მაგრამ მთავარი არხი ნიკა გვარამიას მთავარი ქმნილება ბოლო წლების გააგრძელებს ჩვეულებრივად მუშაობას. Ირაკლი ღარიბაშვილმა შესაბამის უწყებებს საწვავის ფასებთან დაკავშირებით ბაზარზე არსებულ კომპანიებთან შეხვედრა დაავალა. პრემიერმა მთავრობის ხდომაზე აღნიშნა, რომ კონკურენციის სააგენტომ იანვარ-აპრილის მონიტორინგის შუალედური ანგარიში უკვე დაასრულა და მთავრობას წარუდგინა კიდეც. ჩემი დავალებით კონკურენციის სააგენტომ უკვე დაასრულა იანვარ-აპრილის მონიტორინგის შუალედური ანგარიში საწვავის ფასებთან დაკავშირებით. ამიტომ ახლა მინდა ეკონომიკის მინისტრს ბატონ ლევანს და ფინანსთა მინისტრს ბატონ ლაშას დავალო, რომ კონკურენციის სააგენტოსთან ერთად საწვავის ბაზრის მონაწილე კომპანიებს შეხვდეთ დღესვე, თუ ეს მოხერხდება ხდება და მათთან ერთად განიხილეთ მონიტორინგის ანგარიშის შედეგები. Და ნახოთ შემდეგ რა, ასე ვთქვათ, შედეგი დასრულდება დღევანდელი თქვენი შეხვედრა. Რატომ არ შემცირდა საქართველოში საწვავის ფასი მაშინ, როდესაც ბენზინის ღირებულება მსოფლიოში 12%-ით გაიაფტა? Თავრობა იმპორტიორებთან შეხვედრებს აანონსებს, ეკონომიკის მინისტრი აცხადებს, რომ საწვავის გაიაფების მოლოდინი აქვთ. კომპანიებთან შეხვედრებს საფუძვლად დაედება კონკურენციის სააგენტოს შუალედური დასკვნა. Ლევან ფანცხავა არკვევს დეტალებს. ლევან, პირველ რიგში, მისი გარკვევა მოახერხა კონკურენციის სააგენტოს დასკვნაზე, რა წერია ანგარიში და რას აცხადებს მთავრობა? Თუმცა კონკურენციის ეროვნული სააგენტოს შუალედურ დასკვნაში ვკითხულობთ, რომ 12%-ით არის მსოფლიო ბაზარზე საწვავი გაიაფებული, თუმცა ეს ქართულ რეალობაში ასახული არ არის. აქედან გამომდინარე, დღეს პრემიერმა კიდევ ერთხელ დაავალა ეკონომიკურ გუნდს, რომ შეხვდნენ იმპორტიორებს და მოისმინონ არგუმენტები, თუ რატომ არ ხდება ქვეყანაში საწვავის გაიაფება. ჩვენ ვესაუბრეთ კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარეს, რომელიც აცხადებს, რომ მარტის თვიდან იწყება ქვეყანაში იაფის საწვავის შემოტანა, თუმცა ეს ასახული არ არის საწვავის ფასებზე ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ახლა საინტერესოა, რა არგუმენტები ექნებათ კომპანიებს, თუ რატომ არ იკლებს საწვავის ფასი ქართულ ბაზარზე. საქართველოში გაიაფებული საწვავის შემოსვლა იწყება მარტის ბოლოდან და აპრილის დასაწყისიდან სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით, თუმცა აპრილის პერიოდში, როდესაც მომხმარებლისთვის შესაძლოა ყოფილიყო ბევრად უფრო მისაღები ფასი საცალო ბაზარზე, შესაბამისად არ მოხდა საცალო ბაზარზე აღნიშნული ფასის კორექტირება. განსაკუთრებით აპრილის პერიოდში, მაისის დასაწყისში, ადგილობრივი მოქალაქეებისთვის, მომხმარებლებისთვის საწვავზე საცალო ფასი შესაძლოა ყოფილიყო ბევრად უფრო მისაღები და ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე ეს იყო რეალურად გამოსახული ტაბლოზე. ბაზარზე ღიად საცალო ქსელებში არსებული ფასები და მნიშვნელოვნად განსხვავდება ყოველ შემთხვევაში ის ეფექტი, რომელიც ზრდის იყო, არ არის თანხვედრაში გაძვირებასთან საერთაშორისო ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მეტი კომუნიკაცია ამ შემთხვევაში საჭირო საწვავის როგორც საცალო გამყიდველებთან, ისე იმპორტიორებთან, ამიტომ პრემიერის დავალებით მე და ეკონომიკურ გუნდს გვექნება კონკურენციის სააგენტოსთან ერთად უშუალო დიალოგი. რამდენიმე დღე ჩვენ მათთან ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ის მიგნებები ან დადასტურდეს კომპანიების მხრიდან და შესაბამისად მოხდეს კორექტირება ფასების, ან ჩვენ ველოდებით რაიმე არარგუმენტებს, რომელიც მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში არსებობდეს, და ამიტომ ჩვენი მოლოდინი მაინც არის, რომ საწვავის ფასი კიდევ უნდა შემცირდეს.
Concurenții eronului sa agent ostam jumare de amtaurobis economic uri gundi, drestait, screp, șeho, drept, importi, oreptanda, soreta mișem de gahte, bați nobili sa zogadu evistuis, companie bisa argumente vitura, tomaria, teba, cuerana și sațua. Matloba Levan Panshava sau Brodar, birda, pireterșim. Cuerana și pculis horblis sac, marizămeti, maragi, arsebob, se zganshade, bați mtaurobis, tomaze gahte, ta premier ministru, șefa se vița, gahte, se ajută și sapuzuali, arsebob, stemaze, sau brasoplis, meurnobis, ministru, mați. Otașamu ghezgan, mertabi, ce perhebam, maragi, bestandagam și rebit, arsebob, arisirial urat, muco de bășit, sulile bada, izgamuț, uliet, zirita, de importiori, cuerana bismier, tața se buli sa exporto, gada sa hadit. Bine, da, să-ți gădubiți mari interesi. Gătita am băut drept când obașii, săgeți trișei, cheful da, zugat chorbris deficit cu ea, nașt zugat piu tânda că ușurie bici săgeți trebuie să, puris pasta tânda că ușurie bici, mi-am îndepărtat un otrăș am ugiat trobo, am tema zirom că agetus gămărteba. Cuvintele smântoare de bici cuvintele marage bici cuvintele arne, șeper chebar arce bops, ați cheba chorbris, șemul tânde săgeți trebuie să mă marage bici săgeți trebuie, am asta nu e picrob, sau ce unde cauva de zeut comunicația ta, atunci când arăi ce se poate face conda, ta visa obret, când ați putea să vedeți tu să iei, și am tăuat zeu bilat, iho, dacă te vor lipi croptro, arăi să mi se atrebi unde ai dat de stau să hot camoi, ți-o scar pro, sule web, spuri spași, dacă te dau nerg, ți-l văd din perspectiva și ce în rogul studentul este nobilia mușaut. Programa zero, am venit cu ana și marțul lui Sanuel, cu Sahorbi Sanuel, studați și eu, Scopskal, s-au luat mocleva din respectiva și am sacrificat fiz dar grupul lui Vazuki, cu proprii de oare s-am ușor. Dar ghis, țarul meu din Vitoven, gata să hădi și mori Basco? Da, cuize. Sori, am adus sau grup, rom, concurentul care mușor. Rați, rați, unde am uitat, spuri spasi zrdas. E zrat, cum nu ce se interesează și des. Arciunii mu Sahleubis, ce unii halk se interesează și des. Acum am din are. E să ajută și mi-o picropico, absolut, helunurat, cam o zăuli. Arată o problemă, ce în Cuehanas, de Saraus. Sakmari se meti maraghe bersaus, pquilis, horbris maraghiț, arsebus Cuehanasi. Da, s-o lăsa zeer tueși, tu în Ahevarci, ce în Sakutar, horbals, asta tot cu Gavi, o să lăsa zeer, da. Și se va mi se da arăvitari, ajută și sapuzuli, arifo, da, e scasa gebiarum, argoli, zire, nici cu bismerico, e sagitria, sunt portize bulida. Ajută și coșec, nu e ca un urat. Sapensio se schire finanțele vizgane cu țmie, mi-a vădat cu tmeti procent, i-a ne bam și se schăbgean da sus ministru mai sau bram, asta în zura bazara și un maganat schadarom, da s rule bulia tenderi, da gamer gebuli Liberty Bank i gahta. Stare de sapinanțo institutul i-am sahure boda pensionere psa camdeț. Trebuie să gândești problema e cozu gădat, pensionere bis sa bancu gana cu eti. Salia magali sa procentul gana cu eti iho, pensionere bistuis. Deci, vedeți, ce numim taurul bașim musulam de. Rishim tu așa, 8% este, că e 8% gana cu eti. Și am de ghes araiați, da, e ția, ce numim taurul bistros, ce numim ușor ceartul lui, ce numim zaris mă uit, magram gergideu magale e cu aneșului se schis procente. Mi eram de nimet uisin, batun levan stau ale mașinii sa ghitri, și ei cunosam ușor ugrupi, ce numim ceartul batun izura, batun izlașa, pinastă ministri, parlamente și s-va mesi, comitet de biseuri, biseuri, ceartul ne-am sam ușor ugrupi și da. Mocret, Zalian Kargi Shedegi, aset cu atât cu e guaps, da, mi-a stat o bază, mi-a dat baton zuras, tot o comentarii de agetos. Trebuie să asul dat enderi, romelic am avut schade bulli conta ceni pensionere, bistuis, nici nu am avut job să bulli piro bebit, tender și ga imar cu aigi pe bancma, romelic le bia im sahure, pa da, este nici nu am avut infrastructurul la ta, schade scoaris, ca biscutrit. Liberty Bank. Isev Liberty Bank i gaagzele os mat momsakhurebas, piroba iqo 7 tsliani momsakhurebis shesakheb da ak qvelaze mishnolovani aris is rom is sesxebi romlebsats pensionerebistvis gasceben mibuli ikneba refinanserebis ganakvetse 6 tsliani tibris ganakvetse da ikneba maksimum plus 15% romelits dgis dgomareobit uke 25. Romia te di procentia, naturalat cum da timteli e pusi procenti sa romelits condat. Camun din are ichi, dar romolo din e bigo acus refinansire bis gana cu eti șemci de bis, es gana cu eti nici nu luna șemci de bata, am țele bis gana mă luba și chide ucru ca ui e pute bat, pensionare bis, es scrita, mă să vă spiro.
Irakli Garibashvili, Belgia, Samepoši, Gaim Gzarom, Tarubis administrație, Cinovit, Ordgani, vizite, Spargleps, premier-ministre, Magali Donis, Orum Hrušek, Odrebs Gamartovs, Europol Sapčoši, Eurocomisia, SD, Europarlamentul, SV, NATO. Šehodrebs Dzirita, Digansa, Hilveli, Saget, Hebik, Nebasakartulus, Europol, de Euroatlantikuri integrație, Tristas, Regi, Eurocomisia, Skit, Hortandakav, Šrebuli, Saget, Hebik, SV, Region, Šiusar, Hobis, Kutrit, Arsebuli, Vitareba. Mijom Zaurui, Biruzel, Šitas, Mihneba, Magali Donis, Šehodrebi. Bunii proști nu cred că anchiulva, cum este pentru că zardgenieli, kitwaris, ugasine bătuți în vada ziadri, tavam taurit, kitwarta ne găsește vid mușauba, ide vor trimite, dacă se jor mochele smadu va gada uha domnici cu chartuli, ministrul scuelas, pe taurubas, cuela uțchebas, parlament, rom drăulat mochta, am kitwaris, șef se bada, eu rugau și eu sunt zardgena. Asta vom cred că șeful dran NATO-s generalul Divantan, Europolul Sapčos, președintan, baton Charles Micheltan, Europarlamentul președintan da scoa nișoan adamianeptan. Frank colega șehde sagari sakmta ministri Ilia Darčašvili Brüsselshi șehodrebs martavs. Kartuli mkhari tsdilobs europeli partnerobi daartsmunos kveqnis europul mistrapebashi. Asave tbilisi quratgebas amakhvelabs arsebuli vitarebidan gamomdinare trios kveqnebis mkhardaqeris mnishvnelobaze. Am șehodrebis paralelurad evrokavshiris tsavri kveqnebis sagari sakmta ministrebi dili dashagrabelebi arian isini amtsutebshi ukrainel kolegas usmenen. Dmitro Kuleba rusetis tsinaagdeg autsilebol sanktsiebsa da ukrainis europul perspektivaze saubrobs. Tamar Subiza Guertita, Babdusel Danah, Pirda Pirateș, Tamar Pirul Rikši, Logurșia Pasa, Sakartul Sagaros, Akmeta Ministru, Mauko Gamartuli, Šehodre Birak, Zauni Labimiro, Kartuma Delegacija. Orum hriv format epși șehodrisa sa ertogan sobaris pozitivuri ambobs Ilia Darčašvili manaseve agnișnarom evropeli kolegebi khasusvamen imas tu ramdenat mnishnelovania sakartvelostvis evropuli perspektiva soret amvitarebashi da soret evropul perspektivaze saubrobs sakartvelos sagarao sakmeta ministri tavis kolegebtan șehodrisas imaze tu ramolodini aks chvens kveqanas evrokavshirshi gaçevrianebaze imaze rom velodebit gadaçqotileba kandidatis statuze da aseve molodini aris imis rom akhla evrokomisia pozitivur angaris gamoakveqnebs sakartvelostan mimartebit. Ilia Darčašvilma aseve aghnišna rom ai am formatshi trios ertianobats amvitarebashi aris mnishvnelovani da mnishvnelovani ikneba isic rom politikuri gzamnili trios mkhardaqeri gaketdes samive kveqnis ukrainis sakartvelos da moldovas mimart. Mimdinareobs, Brüsselshi, Eurokavshiris tsevri kveqnebis, sagari sakmeta ministrebis sabchos kdomas, soret am sabchos kdomis paralelebshi maqs shesadzlebloba chems kolega sagari sakmeta ministrebtan visaubro sakartvelos evropul momovalze, rogorc itsit sul ekhlakhan sakartvelom daasrula da vadaze adre chaabara Eurokavshirs kitkhvari, kitkhvaris orive natsili, rats zalyan mishlovani protsesia chveni kveqnistvis da soret am shekhvedrebze chems kolegebtan saubrobi molodinebze, romelits aqs chvens kveqnas და დარწმუნებული ვარ რომ ეს შეხვედრები ამ შეხვედრებს ექნება თავისი მნიშვნელოვანი იმპულსი ამ პროცესში ეხლახან შეხვდი საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრს საერთო განწყობები არის რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მიმართ პოზიტიური ჩვენი პარტნიორები ორმხრივ ფორმატებში რა თქმა უნდა ძალიან ღიად და ძალიან ასე ვთქვათ თავისუფლად საუბრობენ ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივის მნიშვნელობაზე ტრიოს ფორმატის ერთიანობა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია და ეს იქნება მთავარი სიგნალი, რომ ასოცირებული სამი წევრი ქვეყანა ევროკავშირში ქვეყანამ უნდა გააგრძელოს სვლა ევროინტეგრაციის გზაზე და ამიტომ ჩვენი მთავარი გზავნილიც ჩვენს პარტნიორებთან სწორედ ეს არის, რომ ტრიოს ერთიანობა ძალიან მნიშვნელოვანია მოცემულ მომენტში და შესაბამისად ეს გზავნილი ჩვენ გაზიარებული გვაქვს ჩვენი პარტნიორებისთვის. Ცოტახნისკენ კი ჟურნალისტებთან განცხადება გააკეთა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომელიც ახლა ესწრება საბჭოს ხდომას და ესაუბრება თავის კოლეგებს, ევროკავშირის წევრი ქვეყნების მინისტრებს. დმიტრო კულება აღნიშნა, რომ საინტერესოა რითი დასრულდება საგა, სწორედ ასე უწოდა მან დისკუსია სანქციების მეექვსე პაკეტის გარშემო და მან აღნიშნა სხვათა შორის, რომ ევროკავშირი ერთი ხელით ეხმარება უკრაინას, მეორე ხელით კი ყიდულობს კვლავაც რუსეთისგან
energo matarebleb da amit afinanseps iribat im samkhedro mankanas romelis akhla aris Vladimir Putinis khelt man asave aghnishna rom misi mtavari gzavnili evropel kolegebtan ikneba is rom ukrainam unda miigos mkapio gzavnili evropul perspektivastan dakavshirebit. Ხისტეს რიგში მნიშვნელოვანი საკითხებია, მათ შორის ევროკავშირის სანქციების მეექვსე პაკეტი. Ჩვენ ყველას გვაინტერესებს, თუ როგორ დასრულდება ეს საგა. Მინდა შეგახსენოთ, რომ ევროპული ქვეყნები ყოველდღიურად განაგრძობენ რუსეთისთვის გაზსა და ნავთობში მილიონობით ევროს გადახდას და სწორედ ეს ფული გამოიყენება რუსული ომის მანქანის, მისი აგრესიისა და სისასტიკის დასაფინანსებლად. ასე რომ ევროკავშირი ფაქტობრივად ორჯერი ხდის, ჯერ უკრაინის, შემდეგ კი რუსეთის დაფინანსებით. მას შემდეგ კიდევ მოუწევს გადახდა უკრაინის მიწაზე რუსეთის მიერ განხორციელებული ნგრევისთვის. ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. რუსეთისთვის გაზისა და ნავთობის სანქციების დაწესება ემსახურება არამხოლოდ უკრაინის, არამედ მთელი ევროპის ინტერესებს. Კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც საგარეო საქმეთა საბჭოზე განვიხილავთ, არის უკრაინისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. Ჩვენ გვჯერა, რომ ახლა შესაბამისი მომენტია და ჩვენ ვიმუშავებთ ევროკავშირის ყველა წევრ სახელმწიფოსთან, ისევე როგორც კომისიასთან, რათა პოზიტიურ შედეგებს მივაღწიოთ. Საგარეო საქმეთა მინისტრის ილია დარჩიაშვილის სამუშაო ვიზიტი ბრიუსელში გრძელდება, ხვალ კი ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში დაიწყება პრემიერ-მინისტრის ვიზიტი, მას ექნება შეხვედრები ევროსტრუქტურების ლიდერებთან და გარდა ამისა ნატო შტაბინაში. Მადლობა ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში თამარ ნუცუძე საუბრობდა. Შეზაბორელი აცხადებს, რომ ევროკავშირის საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის წევრობის განაცხადთან დაკავშირებით დაჩქარებული წესით მუშაობს. Კითხვაზე, როგორია პოზიცია ტრიოს ქვეყნების განაცხადთან დაკავშირებით, საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ამბობს, რომ ევროკომისიის დასკვნაზე წინასწარ ვერ ისაუბრებს. Რუმინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით კი საქართველოს ადგილი, ისევე როგორც უკრაინისა და მოლდოვის, არის ევროკავშირში. მზად ვართ ამ პროცესს მხარი დავუჭიროთ, განაცხადა რუმინელმა დიპლომატმა. Რუმინეთი არის ერთ-ერთი დიდი მხარდამჭერი საქართველოს გაწევრიანების შესახებ ევროკავშირსა და ევროატლანტიკურ პერსპექტივაში. მხარს უჭერთ საქართველოს ძალიან ბევრ საკითხში, მათ შორის არის კითხვის საკითხი. Და ჩვენ ფიქრობთ, რომ როგორც უკრაინა და მოლდოვა, საქართველოც უნდა იყოს ევროკავშირის წევრი, რადგან ისინი ევროპული ოჯახის წევრები არიან. უკრაინისთვის, მოლდოვისთვისა და საქართველოსთვის წევრობის სტატუსი უმნიშვნელოვანესია. Ეს ჯერ ამ პროცესის დასაწყისია. Ამ ქვეყნებს სჭირდებათ გზამკვლევი რეფორმებისთვის. ყველა ქვეყნის მსგავსად ამ სახელმწიფოებმაც უნდა გაიარონ ეტაპები. რუმინეთი მზადა ამ პროცესის მხარდასაჭერად. ეს გადაწყვეტილებები საჭიროა და მომენტი არ უნდა დაიკარგოს. Კანადა გვიბიძგებს, რომ სანქციები გავამკაცროთ და წარმოვადგინოთ ერთიანი ფრონტი რუსეთის შეჭრის წინააღმდეგ უკრაინაში. Ჩვენ გვაღელვებს ამ ომის შედეგები. მთელი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის წინაშე დგება. ეს გამოწვეული არა სანქციების გამო, არამედ უკრაინაში რუსეთის ომის მიზეზით. Რუსეთი ბლოკავს უკრაინის მარცვლეულის მსოფლიო ბაზარზე გატანას. Ჩვენ ამ საკითხს განვიხილავთ. Ჩვენ ასევე ვისაუბრებთ სანქციებზე, რომლებსაც კანადა და ევროპული კავშირი იღებენ. Ჩვენს 27 წევრ ქვეყანას განსხვავებული მდგომარეობა აქვთ. ზოგი მეტად არის დამოკიდებული რუსულ ნავთობზე, ზოგი ნაკლებად. Ამ საკითხს განვიხილავთ და ყველაფერს გავაკეთებთ, რათა სიტუაციის დარეგულირება მოხდეს. უკრაინელები განაგრძობენ წინააღმდეგობას. Ჩვენ გავაგრძელებთ მათ უზრუნველყოფას, შეიარაღებით, რათა ისინი ბრძოლის უნარიანი დარჩნენ. Რაც შეეხება საქართველოს, მოლდოვას და უკრაინის კანდიდატის სტატუსს, ამასთან დაკავშირებით ველოდებით ევროპული კომისიის ანგარიშს. Ჩვენ ამ საკითხზე იმაზე სწრაფად ვმუშაობთ, როგორც არასდროს. Რუსეთის პრეზიდენტის მუქარა ნატოს ვლადიმერ პუტინის განცხადებით ოფიციალურ მოსკოვს, ფინეთთან და შვედეთთან პრობლემა არ აქვს, თუმცა ნატო სამხედრო ინფრასტრუქტურის ზრდა ამ ტერიტორიებზე რუსეთისგან საპასუხო ქმედებას გამოიწვევს. Რაც შეეხება ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის გაფართოებას, დიახ, ეს პრობლემაა, რომელიც ჩემი შეხედულებით ხელოვნურად შეიქმნა. ეს ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებშია, რომელიც ნატოს იყენებს როგორც ინსტრუმენტს. Რაც შეეხება გაფართოებას, ვგულისხმობ ფინეთსა და შვედეთს. Მინდა გითხრათ, რომ ამ ქვეყნებთან პრობლემები არ გვაქვს, მაგრამ ამ ტერიტორიებზე სამხედრო ინფრასტრუქტურის გაფართოება, რა თქმა უნდა, გამოიწვევს ჩვენ საპასუხო ქმედებას. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის გაფართოება ცდება თავად ალიანსის სამოქმედო საზღვრებს. ამიტომაც ეს ფაქტი ჩვენი ქვეყნის ყურადღებას იქცევს.
La ceva Ucraina și mim din Armoleneps, exim o calac de aia rupă de țamet, da, și o de calac Donetsk și Sara, că toi ieri și ședega, drăguț, nobile, rusul Mazale, ma Donbass, escalac, grade, bita de smerci, stepe sisteme, bida bombes. Și au tes Odesis region, să tracă, Odesis mahlobla, turistul infrastructurii, sunt obiect smuhta, și ședega de țami, adamiani, da, și o de macioris, irti baușie. Am și să hăbă operatul Sardloba, s-am hrătit robineba. O mi s-a tmuț de meure, trei ucraini stau de susam ministrus informații, că ne șeră rabu Mazale, ma rusam hrădrobs, harcovidan. Ucandarha, ministrul rusetei, s-a hrănit pe sasul am domnului. Rusul masa artilerie zale, mai ieri și avem mitane sluganski, da sa hlebu punctem, da i boba severodonetski, da li si ceaske, rusul ma ramit ieri și mitane s Nicolaeus, da i boba samo kalko, da sa hlebu și adegat, ram de nimeșeno, bas sec hliga učta. Esaris curere, cu sa adzare, glam și am de clau pe da pire terșivart. Mihail Saakashvili pirat maikime mamoina khules matit mitqopili prezidentis jamtalobis mdgomareba mzimiara chekhba chatarabuli gamoklobis shedegebs ekmebis tsnobit pasukhobs ramdenime dghesh miigeben biva metchi qopil prezidentan advokatis simqopeboda zalashi rcheba motkhovna qopili prezidentis sazvargaret samkurnalod gadaqvanis shesakheb ekime ma razgvitkhes aris is rom misi mdgomareoba aris rtruli ak saltres miugebloba isegi saltmas arghebulobs Ramodini Metrie, Rasakete Biliaris, Kidel, Damate Biti, Vitrodiro, Turi, Levebi, Romasa Cirdeva, Mever, Vermogi, Hobi, Tamisie Sahebi, Miton Kiara, Ruarvi, Ciara, Makupreva. Es Klevebi, Gaketeva, Šemnegi, Ori Samitris, Gano Lubaši, Dagig Miliari, Ramodini, specialisti smo Hona Samotropaši, Mačoris, neuropatologist, da sva sva specialubebi. Kisčiule viraskoda ari, arseti armadgani, aralagebula, arseti madgani, algadaksula, katastrofu suliba. Saiki mu časebis mihedit, gegma gacerilia, mačoris gacer, gacualisti nebulie, computerul, tomografiul, magnetorezonansul, kulebi. Tbilisis aeroportchi 12 km de marihuana moigres dakavebulia utsxo kveqnis mokalake danashavli utslamdian ubado tavisuflebis akhvetas itvalisinebs gamudzebis informatsiet narkotiki mbraldebulma sakartveloshi samkhret afrikis respublikidan shemoitana informatsias da video masala shinaga sakmete saministro avtsalebs Акцизури маркис гареше реализацијис пактзе сами передакаве самртелдамцвелебма гамоцзебис информацијет бралдебулебма 25000 колопи тамбако у акцизот гагидес саерто джамши саубария 10000 ларис гребулебис продукцијазе дакавбулебс рамденме цилиани патимроба емокрабат Vola pare că m-am imdinat rău, s-a cartulat să avia bazarze, Saudi Arabia, să avia compania Fly Deal, ce am spus, da, ca și rabit arabulia, avia compania Schamzhan Guntan, online și aho draga marta, economicis ministris Muadgilem, sa ministrul Snobit, ca ne hile s-a cartulat bazarze, avia compania Sakmian Bizdet, ale bi Saudi Arabia, s-a cartulat RTT strategiul turistul bazarie, oficial urimonat să mă bit, am cu acnidan turistul în acadabiz dinamica Mzardia. Allocate contact person. Trump Cox. Zalem Nishnolovani, Molop Arakeba, Mimdinare, Saudi Arabia, Sahamtsipo, Avia Compania Stan, Imistus Romat Daitron, Irdapiri, Sahara, Mimosla, Saudi Arabia, Sami Kalakidan, Tbilisada, Batumi, Sertashur, Suaro, Porcirogor, Smogexane, but Saudi Arabia, 2030, Wallace, well, Strategiulat, Nishnolovani, Samis Nekwana. Samagrelo zemosuaneti sahamtsiports munebulit Alen Jehis soplebshi adgilobri mosakhleoba shekhta isaubres soplis mkhardacheris programis proektebis ganxortsialebashi dakhmarebaze munitsipalitets 654000 larze meti gamoeqo. Minda davamshido mosakhleoba da ganutskhado mat rom საქართველოს მთავრობა პრემიერის მეთაურობით და მართველი პარტია გააკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ მიუხედავად იმ ძალიან დიდი შეცდომებისა რომელმაც გამოიწვია ამ სოფლის პროგრამების ნახების დაკარვა მუნიციპალიტეტებისთვის ეს ნახები ათვისებული მაინც იქნება გამოინახება გზა რითაც სოფლის მოსახლეობა იმ სარგებელს მაინც მიიღებს გვინდოდა გზის მოხრეშვა წყლის რეაბილიტაცია რის შედეგადაც ეს ვერ განხორციელდება იმის გამო რომ ოპოზიციურმა მთავრობამ ეს მის დროზე ვერ განახორციელა ამ წარდგენა Da, da, Brunes, soplis programis tanha, rogor citqua ukan. Ai khla chveni gubernator sheukhtit, chvens gubernators da tkhovnit miumartet rom es gagviketos shezlebis da gvarad, ratkma unda.
Tehnicuri de socialuri inovație pe Caucasia și Eurazii stebe să dau zole scala căpșorii Sakartvelos Eronul Muzeum și Sametsnero Conferenția Gaihsna Honizebis Parglep și Gane Hlaven, zole alta grețcut meotre mesa mea tesla ușe Europi stebe să dau zole scala căpșorii Caușireb să dați Caucasia și Oamavlis Rulsa Srulepta. Sakartvelos Germanis Arheologie Institutan Zalean Tithniani Caușiriax, una e cu Asroam. Es instituția Germanis Arheologie Institute gahlaut Europași ert-ertu uzuelesi arheologiuri datsebuleba. Dres saertashoriso mnishnolobis konferentsia gaixsna, romelits preistoriul arheologias echeba. Mihalia rom soret am konferentsiis monatsile var. Ak tavs iqrian svadesva kveqnis dargis ekspertebi, arheologebi. Sakartvelo da zogadat samkhret Kaukasia zalyan didari arheologiuri zeglebit. S-a interesat Movis Minot, Turah, Mocene Bigaketita. Suhișul Ba Ukrainis da Sahmare Blatsakul Mokmedo concerti Gamertes, Shemusuli Taha, Ivano Prankovski, Stepanike Sahalobis, Erunuli Universitetis, studentabis da profesor Masaule Blebis, Harda Sacerat Gadairis Haba. Concerts culturis ministrit da Estroda, Suhișul Ba Culturis Palatas, Tbilisis Merias de Sakartvelos Technicul Universitetis, Sakul Mokmedo concertis organizabistus Nadlo Bagadan. Sigur, როგორც ყოველთვის არის ხოლმე საოცრება სცენაზე, რომელიც ეძღვნებოდა უკრაინელ ხალხს. Პირველ რიგში ის ეძღვნებოდა იმ ადამიანებს, ვინც იბრძვის თავისუფლებისთვის, ასევე ბავშვებს, ქალებს, მოხუცებს, ვინც უმძიმეს პირობებში საომარ მდგომარეობაში იმყოფება და ელის ამძალატობის დასასრულს და ელის გამარჯვებას. Ეს ზეიმი, რომელიც ქართულმა მაყურებელმა იხილა დიდი აღტაცებით, საშუალებას მისცემს ორგანიზატორებს, რომ დახმარება გაუწიონ მათ, ვისაც ყველაზე მეტად დღეს უკრაინაში უჭირს. Ჩვენი იარაღი არის ხელოვნება, რა შეგვიძლია ჩვენ ამ ცირედით მაინც შევეხიდოთ კონცერტებით და საქველმოქმედო ღონისძიებებით, რომელიც არაერთი გავმართეთ უკვე. Თქვენ იცით, რომ ჩვენ დავბრუნდით შევწყვიტეთ გასტროლები უკრაინაში, ომი დაიწყო და მოგვიწია ჩამოსვლა და ის კონცერტები, რომელიც უნდა გაგვემართა უკრაინის ტერიტორიაზე სხვადასხვა ქალაქებში, ჩვენ გავმართეთ თბილისში. Პანდემიის მერე მოგვეცა საშუალება სრული შემადგენლობით, სრული პროგრამით გამოვსულიყავით დიდ სცენაზე, მაყურებელიც მონატრებულია და რაღაც ეს რა ორმაგად მნიშვნელოვანი საღამოები იყო ჩვენთვის. 86 წლის ასაკში გარდაეცვალა ჟურნალისტი არმა სანებლიძე. Სამ ძიმრის წერილს აქვეყნებს პრემიერ-მინისტრი. ეს მწუხარბას გამოთქვამს ცნობილი პუბლიცისტის და საზოგადო მოღვაწის საქართველოს დამსახურებული ჟურნალისტის გარდაცვალების გამო. ასეთი გამორჩეული პიროვნების და სამაგალითო პროფესიონალის დაკარგვა დიდი დანაკლისია, როგორც ქართული ჟურნალისტიკისთვის, ისე მთელი საზოგადოებისთვის, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე. Მე ხვალამდე გემშვიდობებით.